დღეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა მსოფლიოში ეს დღე ყოველი წლის 3 დეკემბერს 1992 წლიდან აღინიშნება. არაადაპტირებული გარემო, ტრანსპორტი და შენობები, განათლებისა და დასაქმების ხელმისაწვდომობის ნაკლებობა. ეს ის ძირითადი პრობლემებია, რომელზეც გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები საუბრობენ. როგორია სახელმწიფო პოლიტიკა მათ მიმართ, რა შეღავათებით სარგებლობენ ისინი, თემაზე ანა კოსტანაშვილი მუშაობდა. ასე გამოიყურება გორის ქუჩები დღეს. Არ არის ადაპტირებული მიწისქვეშა გადასასვლელები, სავაჭრო დაწესებულებების, სტომატოლოგიური კლინიკებისა და საფეხმავლო ბილიკების ნაწილი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები კი ერთ-ერთ მთავარ პრობლემად სწორედ არაადაპტირებულ გარემოს ასახელებენ, რადგან მათ ამის გამო გადაადგილებაში და სხვადასხვა სერვისების მიღებაში ხელი ეშლებათ. საჭიროებების აუცილებლობა დღეს შეიძლება კიდევ არის პრობლემები, ბარიერები კიდევ შექმნილია, კიდევ ბევრი რამეა გასაკეთებელი. წინა წლებთან შედარებით ქუჩები, პანდუსები შედარებით მოწესრიგებულია, მაგრამ ბევრ საკვანძო ადგილში კიდევ არ არის. შენობებში კიდე შესვლის პრობლემა დგას. ზოგან მიხვალ ვიწრო კარებია, ზოგან განიერი კარებია, მაგრამ ბევრი საფეხურია და ასე შემდეგ. ანუ ადაპტირების კუთხით კიდევ ბევრი საქმეა გასაკეთებელი. Კიდევ დავამატებ, რომ ჩვენ შეშენო პირებს სიბრალური შეცოდება და ასე ვთქვათ ფოსიანი კამპეტები და ეგეთ რაღაცები აქ ჭირდება. ჭირდება თანაბარი გარემო, მოწესრიგებული გარემო და დანარჩენი ყველაფერი თავისთავად მოგვარდება. 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. სწორედ ამ დღეს შესაბამის სამსახურებს კიდევ ერთხელ მოუწოდებენ, რომ გარემო ადაპტირებული გახადონ და მათზე იზრუნონ. ამბობენ, რომ რიგი პრობლემული საკითხების გამო საზოგადოებაში ინტეგრაცია ჯერ კიდევ უჭირთ. თუ გაქვს ინტელექტუალური შეზღუდვა ადამიანს, მაშინ უკვე ცოტათი ნეგატიური დამოკიდებულებები მოდის საზოგადოებისგან. დავისურვებდი, რომ მომავალ 3 დეკემბერს ეს დამოკიდებულებებიც იყოს შეცვლილი. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ხშირად არ გვეძლევა საზოგადოებაში გასვლის საშუალება იმის გამო, რომ არ არის საკმარისად ადაპტირებული გარემო და სამომავლოდ ვისურვებდი, რომ 99% მაინც იყოს ადაპტირებული გარემო ქალაქში და სულიად საქართველოში იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირმა თავისუფლად შეძლოს გადაადგილება და მისი შესაძლებლობების საზოგადოებაში სრულყოფილად ჩვენება. ის, რომ მუნიციპალიტეტში ადაპტირების კუთხით პრობლემები ჯერ კიდევ არის, ამბობს თინა ბრეგვაძე, რომელიც წლებია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე ზრუნავს. კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი გვიყვება, რომ სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებისთვის გარემო ყოველწლიურად უმჯობესდება და იმედოვნებს, რომ მალე მათ აღარაფერი შეაწუხებთ. ბრეგვაძე შესაბამის უწყებებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე ზრუნვისკენ, განსაკუთრებით პანდემიის პირობებში სთხოვს. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ყველა სფეროში ექმნებათ პრობლემა. ის იქნება განათლება, დასაქმება, გადაადგილება, თუ აბსოლუტურად ყველაფერში. არის განსაკუთრებით შიდა ქართლის რეგიონში, ქარელში, ხაშურში, იცით, რომ არ არის ადაპტირებული გარემო და მათთვის არაფერი, ყველანაირი უფლება დარღვეულია მათთვის. ამიტომ ხშირად ისინი არიან ჩაკეტილები ოჯახებში და უწევთ საზოგადოებისგან უფრო დამალულად ყოფნათ, ასე რომ ვთქვა. ასევე მინდა მე ადგილობრივ ხელისუფლებასაც მოუწოდო, რომ აუცილებლად მიაქციონ მეტი ყურადღება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ოჯახებს და მათ პრობლემებს და მეტად იყვეს დაცული, დაიცვან მეტად მათი უფლებები. გარემოს ადაპტირებაზე ზრუნვა, რომ ადგილობრივი ხელისუფლების ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, გვეუბნევიან გორის მუნიციპალიტეტის მერიაში. უწყების სოციალური განყოფილების ხელმძღვანელი დავით ჩიხრაძე იმ პროექტების შესახებ გვესაუბრება, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ხორციელდება. გორის მუნიციპალიტეტის მერია მუშაობს იმ პროექტებით, რომელი პროექტებიც არის განსაზღვრული ამ შეშიმო პირებზე. გვაქვს ჩვენ ესეთ სოციალური წესი, სადაც არის მუხლი ნომერი 5, ძირითადად აქა გვყავს ჩვენ შეყვანილი შეშიმო პირები. პროექტები მეტნაკლებად ხორციელდება ჩვენთან, ეს ველობილიკები, ახალი პროგრამა არის ჩვენი, სანაპირო გაკეთდა,
იმ სანაპიროზე დაინახავდით თქვენ, რომ შეშიმო პირებისთვის ასასვლელები გაკეთდა. არა კიბეებით და არა სპეციალურად დამრცილით, სპეციალურ გრადუსი არის დაჭერილი შეშიმო პირებისთვის, რომ მათ შეძლონ თავისუფლად თავისით მოახდინონ თავისთავის აყვანა ეტლით. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღე 1992 წელს გაეროს მიერ დაარსდა. მისი მიზანია კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება იმ მრავალსაუკუნოვან დისკრიმინაციაზე და ოგულებელ ყოფაზე, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები განიცდიან. როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებების დაცვის კუთხით მომუშავე ორგანიზაციები აცხადებენ, მიუხედავად იმისა, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ამ მიმართულებით დიდი ძალისხმევაა გაწეული, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს კვლავაც ექნებათ გადაადგილების, განათლების, დასაქმების რესურსებზე ხელმისაწვდომობისა და სხვა ტიპის პრობლემები.